ეკა როგორც დღევანდელი შეხვედრიდან გამოსულმა მხარებმა განაცხადეს დღევანდელი მოლაპარაკებების მთავარი შედეგი არის ის, რომ მხარებმა გარკვეულ კომპრომისებზე წასვლა გადაწყვიტეს და გაჩნდა რეალური შანსი იმის, რომ მოახლოეს დღეებში მათ გარკვეულ შეთანხმებასაც კი მიაღწიონ. ასევე დღევანდელ შეხვედრაზე გადაწყდა ისიც, რომ მომავალში მხარეებს შორის ინტერტრანსსა და მსხვილებს შორის ურთიერთობა გაგრძელება არა როგორც დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის, არამედ როგორც ბიზნეს პარტნიორებს შორის. მე ვფიქრობ, რომ როგორც რუსთავის მერია, ისე ინტერტრანსი გარკვეულ კომპრომისებისათვის მზად არის შინაგანათაც და საუბრითანაც და ჩვენი მხრიდან ასევე მათ მივაწოდეთ ჩვენი კომპრომისული ვარიანტი მოლაპარაკების. კომპანია მოინიშნა დეტალურად მათ მიერ შემოთავაზებები, რა შეიძლება კომპანიამ გაითვალისწინოს. კომპანია დაждდება ექსპერტთა ჯგუფთან ერთად დაამუშავოს ყველა წინადადებას და ორ დღის შემდგომ ისევ დავждდებით მოლაპარაკების მაგიდაზე და გავივლით ამ დეტალებს. ყველაზე სასიამოვნო ის არის, რომ ორივე მხარე მზად არის დათმობებზე წავიდეს, ისე რომ არც ერთი მხარის ფინანსური ინტერესი დარღვეული არ იყოს.